მოგესალმებით. ეთერშია მთავარი 12-ზე. ახალ ამბებს თათია წოწონა ვაგაცნობთ. ლაფით დაფარული სამთო კურორტი და სტიქიურ უბედურებას შეწირული 33 სიცოცხლე. დღეს 3 აგვისტოა, დღე როცა ერთი წლის წინ საქართველოში ბოლო ათწლეულების ყველაზე დიდი ტრაგედია დატრიალდა. 2023 წლის 3 აგვისტოს შუა დღეს შოვში მოვარდნილმა მეწყერმა ათობით ადამიანი იმსხვებლა. ადგილობრივებს რაჭაში დასასვენებლად ჩასულ ოჯახებს, მეგობრებსა და ნათესავებს მოულოდნელად მიწის მასამ გადაუარა და 3 საათზე მეტხან სტიქიასთან ბრძოლას საკუთარი ძალები ცდილობდნენ. შეიძლებოდა თუ არა ადამიანების სიცოცხლის გადარჩენა, რატომ ელოდნენ გადარჩენილები სტიქიის ზონაში ვერტფრენის გამოჩენა საათების განმავლობაში და რატომ არ იმუშავეს 3-4 აგვისტოს ღამეს დამეწყრილ ტერიტორიაზე ვერტფრენებმა. კითხვები ბევრია, თუმცა ერთი წლის თავზე სახელმწიფოს ამ კითხვებზე კაფიო პასუხი არ აქვს. უკვე ერთი წელია გამოძიება არკოს, მოჰყვა თუ არა სიცოცხლის მოსპობა, გაუფრთხილებლობასა და სამთო სამუშაოს წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევას. გამოძიება შოვის ტრაგედიაზე ორი მუხლით მიმდინარეობს, თუმცა იურისტები თვლიან, რომ ეს საკმარისი არ არის და გამოძიება დამატებით კიდევ სხვა ორი მუხლითაც უნდა წარიმართოს, რაც ადამიანების განსაცდელში მიტოვებასა და სამსახურეობრივ გულგრილობას გულისხმობს. ნათია ქოქოსაძე არკოს, რა ეტაპზეა გამო ძება შოვის ტრაგედიიდან ერთი წლის თავზე და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. თეთია, როგორც ჩვენ აღნიშნე, ერთი წელია ზუსტად მიმდინარეობს შოვში მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით გამოძიება, თუმცა ამ დრომდე სახელმწიფო უწყებებისგან კონკრეტული პასუხი და მკაფიო განმარტებები არის მის თუ რა ეტაპზე არის საგამოძიებო პროცესი. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდართან დაკავშირებით ორი მუხლით აწარმოებს გამოძიებას, თუმცა იურისტები თვლიან, რომ კვალიფიკაცია უნდა გაიზარდოს გამოძიების და მას კიდევ უნდა დაემატოს მუხლები, როგორც არის განსაცდელში მიტოვება და ასევე სამსახურებრივი გულგრილობა. ჩვენ ვესაუბრეთ იურისტებს, რომლებიც ტრაგედიის შემდეგ გამოძიების დაწყების დღიდანვე ჩართული არიან ამ საქმის მიმდინარეობაში. ისინი იცავენ იმ ადამიანების უფლებებს, რომლებიც ერთი წლის წინ მომხდარ საშინელ ტრაგედიას გადაურჩნენ და რომლებიც დღემდე დაზარალებული სტატუსით არ სარგებლობენ და იურისტები ჩვენთან საუბარში განმარტავენ, რომ გამოძიება მიმდინარეობს არაეფექტურად, რომ მტკიცებულებები არ არის საკმარისად მოპოვებული, გარდა ამისა ისინი საუბრობენ იმ ხარვეზებზე, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დაწყებულ მოკვლევის პროცესში არის. კერძოდ ამბობენ იმას, რომ დაუშვებელია ამ ადამიანებს არ ქონდეთ დაზარალებული სტატუსი მინიჭებული. პროკურატურამ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ გადაწყვეტილების მიზეზად და არგუმენტად განმარტა ის, რომ დაზარალებულებს არ ქონდათ ისეთი სახის დაზიანებები, ფიზიკური თუ მორალური, რაც გაითვალისწინებდა მათთვის დაზარალებული სტატუსის მინიჭებას. შესაბამისად, ამ სტატუსის გარეშე შოვის ტრაგედიას გადარჩენილ ადამიანებს უჭირთ წვდომა ჰქონდეთ საქმის მასალებთან და საქმის მიმდინარეობასთან. რაც შეეხება იმას, თუ უშუალოდ ამ წუთას რა ხდება გამოძიებაში, ამასთან დაკავშირებით საქმეში ჩართული იურისტები ამბობენ, რომ მათ რამდენიმე თვის წინ, კერძოდ 4 თვის წინ, გამოძიებამ ხელი მოაწერინა ეგრეთ წოდებულ გაუთქმელობის დოკუმენტზე, რომლის შემდეგაც მათ დამატებით საქმის მიმდინარეობის დეტალებზე საუბრის უფლება არ აქვთ. თუმცა ის, რაზეც აქამდეც საუბრობდნენ ამ რამდენიმე თვის განმავლობაში იურისტები, არის ის, რომ გამოძიება არა ეფექტიანი არის. რაც შეეხება იმას, შესაძლებელი იყო თუ არა ამ ტრაგედიის თავიდან აცილება, რომ ყოფილიყო რეაგირების დროული მექანიზმები, ამასთან დაკავშირებით რამდენიმე თვის წინ, კერძოდ ტრაგედიიდან 8 თვის შემდეგ, გარემოს დაცვის სააგენტომ დასკვნა გამოაქვეყნა, სადაც პირდაპირ წერია, რომ ტრაგედიის მომხდარის თავიდან აცილება იყო შეუძლებელი. თუმცა იურისტები განმარტავენ ჩვენთან საუბარში, რომ არსებობს სხვადასხვა დაცვის მექანიზმები, რაც უნდა ყოფილიყო გამოყენებული სახელმწიფოს მიერ, და სწორედ ამიტომ ითხოვენ ადვოკატები საქმის წარმოებას ასევე სამსახურებრივი გულგრილობის მუხლითაც. როგორც გითხარით, არც ერთ გადარჩენილს ამ დრომდე დაზარალებული სტატუსი არ აქვს მინიჭებული და როგორც ცნობილი არის, საქმის მიმდინარეობისას არც ერთ მათგანს საქმის მასალებზე წვდომა, რა თქმა უნდა, არ აქვს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ შოვის ტრაგედიას 33 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, რას ამბობს კონკრეტულად ადვოკატი, რომელიც ჩართულია რამდენიმე თვის განმავლობაში ამ საქმის მიმდინარეობაში. ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ.
სრული კვალიფიკაციით არ მიმდინარეობს საქმეზე გამოძიება, განსაცდელში მიტოვების და სამოხელეო დანაშაულის შესაძლო ჩადენის ფაქტები არ მოექცა სამწუხაროდ გამოძიების საგნად. ასევე პრობლემად რჩება, რომ გადარჩენილი ადამიანების დაზარალებულად აღიარება არ მომხდარა, იმიტომ რომ რიგი მტკიცებულებები არ არის მოპოვებული, კრიტიკულად არ არის ნაწარმოები გამოძიება, რაც ხელს უშლის ობიექტური გარემოებების დადგენას. მათ შორის გამოძიების საგანი უნდა იყოს დროული რეაგირება განახორციელეს თუ არა სტიქიური მოვლენათა განვითარების შემდგომ სახელმწიფო უწყებებმა. კვალიფიკაციის დაზუსტებას ვითხოვდით შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩამოშორება საქმიდან და გამოსაძიებლად პროკურატურისთვის საქმის გადაცემას. ვითხოვდით მტკიცებულებათა შეგროვას, გარემოებათა დადგენას. სამწუხაროდ ისინი არ უზრუნველყოფენ საზოგადოების ინფორმირებას და ჩვენ ადვოკატებსაც არ გვაწვდიან მასალას. ერთი წლის თავზე, გამოძიების დაწყებიდან ერთი წლის თავზე, არც ერთი განცხადება არ მოგვისმენი, არც საგამოძიებო უწყების, არც პროკურატურის მხრიდან, რა კეთდება იმისთვის, რომ გარემოებები დადგინდეს. მაშას თქვენ უსმენდით ახლა ადვოკატის განმარტებას, იურისტის განმარტებას, თუ რა ხარვეზები არსებობს შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით საქმის გამოძიებაში. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ არც ერთ გადარჩენილს დაზარალებულ სტატუსი არ აქვს მინიჭებული, რაც შეეხება იმ ტერიტორიას, სადაც ერთი წლის წინ უმძიმესი ტრაგედია მოხდა. ამ დრომდე არის ფაქტობრივად გაუქმებული და ის ყველა ის იმ კოტეჯის ნარჩენი, რაც დარჩა ამ ტერიტორიაზე, და შესაბამისად შოვში პრინციპში ტურისტები აღარც ჩადიან. ასევე ითქვა, ამაზე იყო საუბარი გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს მიერ გამოქვეყნებულ დასკვნაშიც, რომ ტერიტორიაზე აღდგენა ან სხვა რაიმე სახის ინფრასტრუქტურული მოწყობა უკვე არის საფრთხის შემცველი, ვინაიდან არსებობს რისკები, რომ შესაძლოა მსგავსი ტიპის ღვარცობი კიდევ განვითარდეს. თუმცა აქვე გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტო ხაზს უსვამს, რომ ამ ტრაგედიის თავიდან აცილება რაიმე სახის წინასწარი მექანიზმებით იყო შეუძლებელი. მადლობა, ნათია ქოქოსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შეიძლებოდა თუ არა მასშტაბური ტრაგედიის თავიდან არიდება? ამ თავარ კითხვას პასუხცემენ დამოუკიდებელი გეოლოგები, რომლებმაც ცოტა ხნის წინ საზოგადოებას ვრცელი კვლევა წარუდგინეს. დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტისა და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის მკვლევრებმა დაადგინეს, რომ შოვის ტრაგედიის თავიდან არიდება შესაძლებელი იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ ადგილზე განგაშის სისტემები იქნებოდა დამონტაჟებული და შესაბამისი უწყებები შოვში მყოფ პირებს წინასწარ გააფრთხილებდნენ. ამ მოკვლევისას მეცნიერებმა 2016 წლიდან დღემდე როგორც სეისმური, ასევე სატელიტური ჩანაწერები შეისწავლეს, სადაც მკაფიო ჩანდა, თუ როგორ ვითარდებოდა ადგილზე მეწყერ საშიში პროცესები. კვლევა ერთი წელი მიმდინარეობს. მონაცემებმა გაჩვენა, რომ 2015 წლიდან დაწყებული, რაც დავიწყეთ ჩვენ მასალების ამოღება, 2015 წელთან შედარებით ყოველწლიურად, რომ შევხედოთ სურათს სტიქიის კერაში, 2023 წელი იყო გამორჩეული იმ მხრივ, რომ ამ ადგილისთვის დამახასიათებელი ჩამოშლები და ჩამოსვლები ნატეხოვანი იქნება თუ ტალახოვანი ნაკადების 2023-ში იყო განსაკუთრებით დიდი. შოვის სტიქიის მასშტაბზე არის საუბარი, ეს ლოკალურ ჩამოსვლებზეა საუბარი. ამის გარდა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უკვე ინსტრუმენტულად დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მილიონი კუბის კერაში, მილიონი კუბის ჩამოშლა, დაშლა უპირველესად, დაწყებულია სტიქიის აქტიური ფაზის ფაზამდე 2 საათით ადრე, და როგორც ჩანს, უბრალოდ უკვე 3 საათზე, 2 საათის შემდეგ ამ პროცესს დაემატა წყალი, რამაც უზრუნველყო სამწუხაროდ ამ ყველაფრის შოვამდე ჩამოტანა. ძირითადი აქცენტები, რა თქმა უნდა, ჰქონდა სატელიტური მონაცემების ანალიზზე და, რა თქმა უნდა, სეისმური მონაცემების ანალიზზე, და მოხდა აი ამ ორი მონაცემების შეჯერი. აი დასკვნამ, თქვათ, რა დასკვნას გამოვიტანეთ, მთავარი ეს არის, რომ დაგვიმყარა იმის შესახებ აზრი, რომ წინასწარ შეტყობინების სისტემების და მონიტორინგის არსებობის შემთხვევაში, არა განგაში სისტემის, კიდევ ერთხელ ვამბობ, წინასწარი შეტყობინების სისტემის არსებობის შემთხვევაში აუცილებლად შესაძლებელი იქნებოდა ამ ტრაგედიის თავიდან აცილება. მაგრამ იმ პირობებში, რა პირობებშიც ვიყავით, ხო?
Ну, რა თქმა უნდა, ხა ვერ გავიგებდით ნამდვილად, რომ იქ 2 საათის განმავლობაში კლდის დაშლის პროცესი მიმდინარეობს. იმ ხელა მასა ახეობაში ჩამოტანილი, თქვათ, ხომ? ან კლდის, თქვათ, ნამსხვრებებიდან დაწყებული, ეს ლოდები არის დაახლოებით 200 ტონა, 250 ესეი ტონა უზარმაზარ ქვებზია და ლოდებზე არის აქ საუბარი, რომელიც ფაქტობრივად ჩამოიტანა, ესე იგი მიმდინარემ და დატბორა კი არა რეალურად აღგავა პირისაგან მიწისა თქვა შოვის ტერიტორია. როგორ გამოიყურება შოვი ტრაგედიიდან ერთი წლის თავზე? მთავარი არხი დამეწყვილ კურორტზე ჩავიდა და იმ ადამიანებს ესაუბრა, ვინც მოვარდნილ მეწყერს სასწაულებრივად გადაურჩა. ადგილობრივები ყვებიან, რომ ის, რაც მათ ყველაზე მეტად უყვარდათ და ამაყებოდათ, ახლა ყველაზე დიდ შიშად, ტკივილად და სევდად გადაექცათ. ამ თემაზე ჩვენი ჟურნალისტი ნინო ჟიჟიაშვილი მუშაობს და შაბათის მთავარში დღეს ვრცელ რეპორტაჟს შემოგთავაზებთ. კაპიცის 23 დღე ევოლუშენ ჯორჯიას თანამშრომლები ამბობენ, რომ კომპანია დღეს თითქმის პარალიზებულია. დასაქმებულების ნაწილი, ვინც ამ დრომდე მუშაობას განაგრძობდა, დღეს სოლიდარობის მიზნით კაპიცულ კოლეგებს შეუერთდნენ. ნინა მაჩაბელი იმყოფება ადგილზე და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ან წუთში ჩემს უკან კადრში ხედავთ რა ხდება ევოლუშენ ჯორჯიას ერთ-ერთ ოფისთან, სადაც მაგიდებია განლაგებული და სადაც პროცესი მიმდინარეობს ხოლმე. აქ არიან გაფიცული თანამშრომლები და უფრო მეტიც, დღეს ამ ადამიანების გვერდით დგანან მათი კოლეგები, რომლებიც გაფიცულები არ არიან, თუმცა დღეს სოლიდარობის მიზნით მათთან დგანან. მოთხოვნები არის უცვლელი, ძალიან ბევრი მოთხოვნა აქვთ მათ, თუმცა გამორჩეულად მხოლოდ ორია. ეს არის ღირსეული სამუშაო გარემო და ხელფასების ზრდა. ასევე ეს ადამიანები ითხოვენ, რომ კომპანია დატოვონ იმ მენეჯერებმა, რომლებიც მათივე შიდა ჩატში ღირსების შემლახველა და დამცინავად საუბრობდნენ მათივე თანამშრომლებზე. რაც შეეხება კომუნიკაციას გაფიცულებსა და კომპანიის ხელმძღვანელობას შორის, როგორც ეს ადამიანები განმარტავენ, ამ დრომდე არანაირი კომუნიკაცია არ ქონიათ და ნაცვლად იმისა, რომ მათთან მოლაპარაკებებზე წამოვიდნენ და გარკვეული მოთხოვნები დააკმაყოფილონ პირიქით. ამ ადამიანების მტკიცებით კომპანიის ხელმძღვანელობა მათ შანტაჟს აგრძელებს. უკვე მესამე დღეა ევოლუშენი სრულიად პარალიზებულია. სრულიად პარალიზებულია და ეს ყველაფერი ხდება აქციით, სოლიდარობის აქციით და დასაქმებულები, რომლებიც მუშაობენ, აი უკან ხედავთ, ეს დასაქმებულები გაფიცულები არ არიან, ეს არიან ისი ადამიანები, რომლებიც დღეს ამუშავოდ მოვიდნენ, თუმცა თავიანთ გაფიცულ თანამშრომლებს და საკუთარ ღირსებას არ გადააბიჯეს. ამ ეტაპისთვის უკვე ევოლუშენის თითქმის 100% გაჩერებულია, თითქმის ყველა მაგიდა გაჩერებულია. და კომუნიკაციას რაც შეეხება ევოლუშენ ჯორჯია კომუნიკაციაზე არ გამოდის რამდენიმე წუთის წინ. ზუსტად 11:20-ზე წუთზე ქალბატონ მელიკადგებულაძემ, გენერალურმა დირექტორმა გამოაქვეყნა შეტყობინება, რომ თურმე უსაფრთხოა სულ ყველაფერი და პლუს 20-ს დავამატებ, თუ შემოხალთ იმუშავებთო. ევოლუშენი გათიშულია სულად. შეიძლება ვთქვა 1-2 მაგი დამუშავდეს, ეგეც ვაიმუშავობთ. 23 დღეა კი დავაგზავნეთ გაფიცვას. ჩვენი თანამშრომლები რა თქმა უნდა სოდას გიცხადებენ, არ გვაბიჯებენ და არ შედიან გადაბიჯებით შენობაში. აქ არის ყველა. ვივარც შვიდობიან კანონის ფაქტებს რა აქცია. ვისაც უნდა გადაგაბიჯებს შევა, არავის შეცდას არ უშლით ჩვენ. არავის უკვე არავის. გუშინ საღამოს უკვე მიიღეს გაფიცულებმა შეტყობინება პრაქტიკულად იმაზე მითითებით, რომ ისინი აღძრავენ სისხლის სათურმე სამოქალაქო საქმეებს, იმიზნით რა თქმა უნდა რომ დაეშინებინათ გაფიცულები და ისევ აგრძელებს ევოლუშენ ჯორჯია ასე ვთქვათ ადამიანების დაშინებას მათი კონსტიტუციური უფლებების გამოყენების გამო. ჩვენი პოზიცია ურყევია, ჩვენ ვაგრძელებთ გაფიცვას იქამდე, სანამ ჩვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. დღეს გაფიცვის 23 დღეა და ეს ადამიანები განმარტავენ, რომ არ დაიშლებიან მანამდე, სანამ ევოლუშენ ჯორჯია მათ მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებს, არ შეუქმნით ღირსეულ გარემოს და ხელფასებს არ გაუზრდის. და კიდევ ერთი, ამ ადამიანებს, გაფიცულ თანამშრომლებს აქვთ მკაფიო მოთხოვნები დაუყოვნებლივ გაათავისუფლონ ის მენეჯერები, რომლებიც დამცინავად მოიხსენებდნენ მათივე თანამშრომლებს თავიანთ შიდა ჩატში.
მადლობა ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩამოერთვა სელისო ბოლქვაძეს UNESCO-ს მშვიდობის ხელოვანის სტატუსი. ამ მოთხოვნით კულტურის სფეროს წარმომადგენლები საერთაშორისო თანამეგობრობას მიმართავენ. UNESCO-ს, ევროპარლამენტის, ევროკომისიისა და დიპლომატიური მისიების სახელზე დაგზავნილ წერილში ხელოვანები პარტნიორებს კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის საქმიანობის შესახებ დეტალურად აწვდიან ინფორმაციას და ხაზს უსვამენ, რომ ელისო ბოლქვაძე რუსული კანონის მხარდამჭერი დეპუტატია. შესაბამისად, მას UNESCO-ს საპატიო სტატუსი უნდა ჩამოერთვას. საქართველოს წარმოადგენს ელისო ბოლქვაძე UNESCO-ს მშვიდობის საუჩარ. რაც არის ნონსენსი, იმიტომ რომ იმ სადამსჯელო კონფლიქტიდან გამომდინარე, რაც კულტურის სფერომ გამოიარა, ამ ადამიანს ერთი სიტყვაც არ უთქვამს ამ სფეროს დასაცავად. ის არის ადამიანი, რომელსაც რუსულ კანონზე ხმა აქვს მიცემული და ეს უბრალოდ ღირსების თემაა, რომ ელისო ბოლქვაძე არ წარმოადგენდეს საქართველოს. არაფერი არ ვიცით მისი მოღვაწეობის შესახებ, როგორც UNESCO-ს მშვიდობის ელჩის, იმიტომ რომ არანაირი ღონისძიება მას არ გაუკეთებია. მაყურებელს კარგად რომ ესმოდეს, წელიწადში ერთხელ გვაქვს საშუალება, რომ უფასოდ ვიქირაოთ ძალიან დიდი დარბაზი, მოვაწყოთ ძალიან ბევრი კონცერტი, სხვადასხვა ღონისძიებებში ჩავერთოთ და ასე შემდეგ და მას ეს თავის პრივილეგი არაფერში არ აქვს გამოყენებული. ასევე არაფერში არ აქვს გამოყენებული მისი ამჟამინდელი პოზიცია, რომელიც არის პარლამენტში კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე და ერთადერთი ქალბატონი ელისო გვახსენდება იმითი, რომ ეს სტეინვეის დადგმა უნდა და პარლამენტის შენობაში. ჩვენ შევასრულეთ ჩვენი მისია, რომელიც დააპირდით ჩვენს მოსახლეობას და ეს ხელმოწერები ეხლა ელოდება რეაგირებას. ჩვენ ველოდებით პასუხს და დარწმუნებული ვართ, რომ მსოფლიო საზოგადოება გამოუტანს განაჩენს ამ რუსული კანონის და რეპრესიების შემოქმედ ხელისუფლების ერთ-ერთ წარმომადგენელს. დახარჯული მილიონები და ამდრომდე შეუსრულებელი სამუშაოები. ირკვევა, რომ საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა გზებისა და ხიდების აგება რეაბილიტაცია გამაგრებისთვის 4 პროექტში 6 მილიონ ლარამდე გადაიხადა. თუმცა სამუშაოები ვადაში ვერ დასრულდა და კომპანია შავ სიაში შეიყვანეს. ამის შესახებ ინფორმაციას ფლანგვის დეტექტორი აგვცელებს. ორგანიზაცია წერს, რომ საავტომობილო გზების დეპარტამენტმა, რომელიც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ნაწილია, 2022 წელს ში კერძო კომპანია შპს Georgian Bridge Construction სამი სახელმწიფო ტენდერისა და ერთი გამარტივებული შესყიდვის ფარგლებში ჯამში 14 მილიონ ლარამდე ღირებულების ხელშეკრულებები გაუფორმა. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ერთ კერძო კომპანიასთან 2022-2023 წლებში გააფორმა 4 ხელშეკრულება, რომლის საერთო ღირებულება 14 მილიონი იყო და აქედან გადაიხადა 6 მილიონ ლარამდე. როგორც მე აღმოჩნდა, ერთ ტენდერზე 22% იყო შესრულებული სამუშაოსი, მეორეზე 10%, მესამეზე 31% დაახლოებით და ერთ გამარტივებულ შესყიდვაზე კიდე იყო 82%. ამიტომ საჭიროა უკეთესი კონტროლის მექანიზმები და შესაბამისად არამიზნობრიობაც და ეს რაც ფლანგვაზე გადის, სწორედ ის არის, რომ უკეთესი კონტროლი ვერ ხდება ხოლმე ამ კომპანიების. რახან კონტროლის უკეთესი მექანიზმები არ არსებობს, საბოლოო შედეგი ის დადგება, რომ აგერ ეს პროექტები ვერ სრულდება და ხდება მისი ხელახლა გამოცხადების აუცილებლობა. უწყლობა სოფელ ყვიბიში. ბორჯომის მუნიციპალიტეტში მოსახლეობა ხელისუფლების უყურადღებობაში ადანაშაულებს. ადგილობრივები ყვებიან, რომ ყოველი წვიმის მოსვლის შემდეგ აქ წყალი ბინძურდება და მისი გამოყენება სასმელად შეუძლებელია. ამიტომ ისინი წყალს წყაროებიდან ეზიდებიან. როგორც მოსახლეობა ყვება, წყლის სისტემა ყოველწლიურად კეთდება, თუმცა პრობლემა კვლავ გადასაჭრელია. ეს პრობლემა გახდა სამუდამო პრობლემა რა ამ სოფლისთვის. ვერანაირას ვერ აღმოიფხრა რა, ყოველ წელიწადს კეთდება, ყოველ წელიწადს იყოფა თანხები, მაგრამ პრობლემაც რჩება. ადამიანი ვეღარ გაერყვა რა, ბორჯომში ცხოვრობს თუ ნუნიში ცხოვრობს რა. აბაზანები უნდა მიიღოს ამ ტალახიანი წყლის თუ უნდა დაიოს რა. რამდენი ფილტრები არ დაუყენეს, იმდენი ფილტრები გაიბიდნა, განადგურდა. მოსახლეობამ რა, აგერ წეღანასაც ბავშვები ეგე სტადიონია, მორბიან თამაშობენ და იყურებენ და ლევენ. ხარა გადმოყობა ჩეჩქი ხარა. გააფართოვეს, თვითონ გააკეთეს, თვითონ რაღაცები მოუმატეს და სინამდვილე სულაიმო რა, შეუერთეს ღელის წყალი და არის ღელე. წყაროს ხალხი ფართოვდება, ჭირდება და ხალხ მარაკნას ვერ უჭირდება. არ მიჩენო გრაფიკით მოვიდეს, უბრალოდ წყალი მოვიდეს, ვიდრე ყოველდღე ნაგავი მოდიოდეს. ჭურჭელს ვერ გარეცხავ.
მანქანას ვერ ჩართავ, დალევაზე ლაპარაკი 17-ია. ტექნიკას აზიანებს, რომ ვიცით, რომ ღრია წყალი მოდის, არ ჩართავთ მანქანას. გადაკეტილი გვაქვს მანქანა, რომ იქ რო შედის, მერე ფუჭდება. გამათბობელში და რო შემთხვევით შევიდეს, მერე უნდა გაასრულოთ. აღნიშნული წყალი არ არის როგორც სასმელი წყალი, არამედ ეს ტექნიკური წყლის კატეგორიაში გადის, რადგან მოხმარება იმდენად მაღალია, იმდენად არა ნორმალურად მოიხმარს მოსახლეობა, იქ არსებული რეზერვუარები და იქ არსებული საფილტრი მოწყობილობები ფაქტიურად ვერ აუდის იმის გაფილტრას, განსაკუთრებით შეიმჩნევა ხოლმე წყალუხვობის პერიოდში, წელს დაგეგმილი გვაქვს რეზერვუარის შეკეთება მთლიანად და იმ მიწოდების სათავის მოწესრიგება, რომელიც მეტნაკლებად გააუმჯობესებს საკითხს.